უფასო მეგობრებო, ეს ვსეირნობთ ჩვენ Hyundai Auto Georgias ცენტრში. ვათვალიერებთ ახალ მანქანებს პავილიონში, სანამ ჩვენს მანქანებს უტარდებათ სხვადასხვა მანიპულაციები, ჩვენ ვეცნობით სიახლეებს, აი Tucson ჰიბრიდი ძალიან ლამაზი ფერია. აი ესეთი შინდი, აფეთქებული შინდი. აი ეს არის აი ამის საინფორმაციო დაფა. ეს მანქანა ღირს 110,600 ლარი, ნუ გამოდის დაახლოებით 41,000 დოლარი. მაგრამ აქ ფასდაკლებასაც აკეთებენ ამ სალონში. ესეც რა თქმა უნდა ტუსონია და ეხლა ამის ფასსაც შევხედავთ. 102-ია წერია. 102,200 ლარი. ნუ ესეც არის. ნუ აქ ნახეთ 2 და 8, ეხლა კურსი არის 2 და 69. და ეს არის ისეთი საბაზო ვარიანტი და ღირს 89,400. ეს მოგეწონა ხო სალონი ხო? აი ფართო და ძალიან კომფორტული, ბევრად უფრო კარგია ვიდრე ვიდრე იმ ჰიბრიდს ხო რომ აქვს ხო? ძალიან ბევრი სხვა ბენეფიტით და არის უფრო ძვირი, მაგრამ ამის სალონი არის საკმაოდ კომფორტული, განლაგება საჭის არის ძალიან კომფორტული. ანუ მოგეწონა ხო? კი, ბევრად უფრო. ხო და როგორ ისე, მაგრამ აქ ამას ნაჭრის სალონი აქვს ხო? იმას რაღაც თავისი სალონი, რასაც გარკვეულწილად მაინც ვაფასებ, იმიტომ რომ ზამთარში ეს ტყავის სალონი ძალიან არაკომფორტულია ჩემთვის. აი სანტა-ფე ნახე როგორი გახდა. სანტა-ფე გახდა სულ სხვანაირი. ადრე იყო მრგვალი და აი ესეთი დიდი გახდა სანტა-ფე. ნახეთ. ტუსონი არა, ის ერთი მოდელებია ხო? და აქ აი ესე გამოიყურება სანტა-ფე. აი ესეთი თანამედროვე ვერსიაა. ნახეთ აქ საკმაოდ საინტერესო ამბები ხდება შიგნით. აქაც პანელია ესეთი ციფრული. შემდეგი რა გვაქვს? შემდეგი არის პალისადი. ესეც ძალიან კარგი მანქანაა და ესეც არის ჰიბრიდი. პალისადი ძალიან ესეთი მოქნილი მანქანაა და ფერიც საკმაოდ სასიამოვნო, ესეთი ფოთის ჭაობი. ჭაობი ფოთში. ნახეთ აქ როგორი განლაგებაა ამ ყველაფრის ამ პალისადში. ხედავთ? აქაც ყველაფერი ციფრულია, მონიტორზე ყველაფერი ჩანს. აი ესეთი საინტერესო პანელი არის მძღოლისთვის, აქაც რაღაც ღილაკებია, USB, ნუ ეს უკვე ელემენტარულია, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც არის სასიამოვნო. ესეც ალბათ რაღაცნაირად იხსნება, ხო? აი ესე, ხო? და აქაც რაღაცას ჩავდებთ. ჩაიდება. სალონი საკმაოდ დიდი. კალიგრაფია, ესეთი ლამაზი ისა აქ ყველაფერი. ესე ლამაზად გაკეთებული. შემდეგ ჩვენ ვხედავთ უკვე Ioniq-ს. ნუ ეს პალისადი ვნახოთ აბა რა ღირს. პალისადი ღირს 166,700 ლარი. ნუ მთელი პარამეტრაჟი არის ჩამოწერილი. სპეციფიკაცია მანქანის აი ესეთი ცხვირი აქვს. ამაყი. აი იქ ზურა დადის ჩვენი პატივცემული, რომელიც უკვე შეძენილ მანქანებს ამზადებს. აი როდესაც შეიძენთ მანქანას, აი ზურიკო ყველაფერს გაამზადებს. აქ შესაძლებელია ნომრების, სანომრე ნიშნების დაყენებაც. აქვე შეგიძლიათ შეიძინოთ, გააფორმოთ, არსად წასვლა არ არის საჭირო, დაგიბეჭდავენ აქვე მანქანის პასპორტს სხვათა შორის და აი ესე კოხტად და ლამაზად გექნებათ, გახდებით ახალი მანქანის მფლობელი. ესეც Tucson ჰიბრიდია, ნუ მე ადრე მყავდა ესეთი Tucson-ი. ნუ ოღონდ ძველი მოდიფიკაცია ის რაც იყო და აი Tucson-ი ღირს 99200. ამ Tucson-ზეც არის ფასდაკლება, ჰიბრიდია, აქაც რაღაც თავისი მოდიფიკაცია ალბათ ამ. გუსვამს საინტერესო. ეს დაკეტილია, არ არის ღია. ეს ალბათ შეიძლება რომ გაყიდულიც არის, არ ვიცი. ძალიან ლამაზი ნაძვის ხე აქვთ ამათ აქ სალონში, საერთოდ ძალიან ლამაზად არის გაფორმებული საახალწლოდ ეს სალონი. ეს არის კონა ძვირფასი, ნუ კონა არის ესეთი ჰიბრიდია. ტრადიციულად, აი ალეკოც გამოჩნდა. როგორ ბრძანდებით ბატონო ალექს? ტელეფონზე ლაპარაკობს. აი გიღებ, ეს არის მთავარი მოქმედი პირი Hyundai-ის ცენტრის. მამა Hyundai-ის, რომელმაც ყველაფერი იცის და ყველანაირად ყველაფერში დაგეხმარება ყველაფრით. ეხლა კონას შევხედოთ, კონას. აგერ კონა. კონაც არის ძალიან ისეთი საინტერესო. მე ბევრჯერ მიმგზავრია ამ კონით ალეკოსთან ერთად, სხვათა შორის მიმიღია მონაწილეობა ამ რაღაც ტესტ დრაივებში. აი ესეთი ვარიანტია ამ კონის. ნუ ეს ჰიბრიდია და მე მგონი თავიდანვე იყო ჰიბრიდი. ეს არასოდეს ყოფილა მე მგონი ბენზინზე, აი ესეთი ის არის. ბენზინ ტირე ელექტრო დენი. და მანქანა რომელიც მე ძალიან, ძალიან, ძალიან მომეწონა, ეს არის აი ესეთი პატარა მიკროავტობუსი. სხვათა შორის ოჯახისთვისაც კარგია ესეთი მანქანა, ოფისისთვისაც კარგია, აი ტურისტული სააგენტოსთვის არის ძალიან კარგი. ეს პატარა, აი 10 ფერიც აქვს, ესეთი ფერის მანქანა, აი ფიატს უხდებოდა და ესეც არის ამ ფიატის სტილი. ეს არის ესეთი პატარა, მე მყავს Hyundai Getz-ი პატარა, მაგრამ ეს არის თანამედროვე ვერსია. ძალიან სასიამოვნო, პრაქტიკული პატარა მანქანა არის. შემდეგი აი არის აი ესეთი, ესეც ძალიან ესეთი სასიამოვნო ფერია. ეს აი 20-ია, მოდიფიცირებული, თანამედროვე, ახალი აი 20-ია და აი ეს არის ის მიკროავტობუსი, მინივენი, რაც გინდათ დაარქვით. ძალიან კარგი, ნახეთ. ძალიან სასიამოვნო ფაქტურა, ფორმა, ნუ მძღოლი, 1 2 3 4 5 6. 6 მგზავრი ეტევა. ნახეთ აქ ესეთი კომფორტული ადგილებია უკან. მეორე მწკრივში და შემდეგ უკან კიდე სამი ადგილია. 1 2 3 4 5 6 7 ადგილი არის მძღოლიანად. არ გამოვრიცხავ, რომ კიდე აქ დამატებითი ადგილებიც იყოს. აი ესე იხსნება ეს კარიც. აი ნახეთ აქ ფეხის ესე დასადებიც არის, ესეთი რაღაც. და ალბათ ეს წინ იწევა და შესაძლებელია უკვე გადახვიდე უკან. მე ესე მგონია, რომ ეს აჰა. ეს თავისით შედის. მე უვიცმა ვერ გავითვალისწინე თანამედროვე ტექნოლოგია. ხედავთ რა ხდება. თვითონ იმაშვება და ეს კიდე საბარგული. ო, რაღაცას ისე. უი, მე თვითონ გაიხსნა ხალხო. მეშველეთ. თვითონ აკეთებს ყველაფერს. და ესეთი ადგილებიც არის რაღაც ჩანთებისთვის და სხვა საჭირო ნივთებისთვის. ალბათ ესეც ესე რაღაცნაირად დაიკეტება, ხო? არ ვიცი. რაღაცა უნდა შეულოცო, ხო? ოპ. აჰა. შეულოცე და დაიკეტა. აი ეს არის ძირითადი მოდელები, რომელიც არის დღეს წარმოდგენილი Hyundai Auto Georgia-ს შესანიშნავ სალონში. რომლის შესახებ ჩვენ მოგიყვებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.